ჯანდაცვის მინისტრმა პირად კონტროლზე აიყვანა 19 წლის COVID ინფიცირებული პაციენტის დაღუპვის საქმე, რომელიც სამედიცინო დახმარების დროული მიწოდების გარეშე ჰოსპიტალში გვია გადაყვანის გამო გარდაიცვალა. მოკლევა დაწყებულია, თუმცა ობიექტური შესწავლის არც გარდაცვლილის ოჯახს ჯერა და არც სპეციალისტების. Tekla Tordiyas მშობლები იხსენებენ, რომ ექიმების ავადმყოფოში შვილის გადასაყვანად გავლენიანი ნაცნობების მოძიებას სთხოვდნენ. მომხდარ ტრაგედიაზე პასუხისმგებლობას ოჯახი რამდენიმე რგოლს აკისრებს. საუნივერსიტეტო კლინიკას, რომელმაც რისკჯგუფში მყოფი ინფიცირებული არ დაიტოვა, COVID სასტუმროს ექიმს, რომელიც მედიასთან ამ დრომდე არ ჩანს, და ოჯახის ექიმს, რომელმაც დაღუპულის მშობლების თქმით დასვენების დღის გამო მძიმე პაციენტი კვლევაზე არ გაუშვა. Uari cu itrai moja fi seki me tau idan dasu ne bist trei bi maxo. Mi ezeti armat. Greși mi e cas ormus dar stați. 19 წლის გარდაცვლილი მოზარდი თეკლა თორდია ოჯახის ექიმმა ვერ გაიხსენა. თავდაპირველად უარყო კიდეც, რომ ოჯახი დასახმარებლად სწორედ მას ურეკავდა. ექიმის თქმით, არა საბურთალოს რეგიონს, არამედ ისანის ამგორს ემსახურება. ინფორმაციის დაზუსტება თორდიების ოჯახის საკონტაქტო ნომრით სთხოვეთ. აღმოჩნდა, რომ 19 წლის თეკლა მართლაც მისი პაციენტი იყო. ექიმი ოჯახის ბრალდებებს უარყოფს და სატელეფონო კომუნიკაციის ამსახველი ჩანაწერების გასაჯაროვებას მოითხოვს. 22-ში არის დარეკილი მაგნუმრიდან 11:29 კი ბატონო, მაგრამ 22-ში მე უკვე შებულებაში ვიყავი და მე ვეტყოდი, რომ მე შებულებაში ვარ. Da, ara, unde o să iau ca vise mule vașii, un cat sau ar. Meh, meh, la hoar maxos, greși de ormul de ați zare și mă. Vini, ca să ne stăm hoare, să ne vermi maxore. Mă, de treabă, am avut eu, hola, perigă, am avut eu, ca telefonul, consultație. Da, meh, tu, oare, uthari, am Adamian, consultație de. Tekla Tordiyas გარდაცვალების ტრაგიკულ ისტორიაში ოჯახის ექიმი ერთ-ერთი რგოლია იმ სისტემიდან, რომელსაც 19 წლის გოგოს მშობლები უყურადღებობაში ადანაშაულებენ. მათ კითხვები აქვთ COVID სასტუმროს ექიმთანაც, რომელიც მედიას ამ დრომდე ემალება. სწორედ მან გადაიყვანა თეკლა თორდიას საუნივერსიტეტო კლინიკაში და კომპიუტერული ტომოგრაფია გადაუღო. რატომ არ დატოვეს თეკლა თორდია იმ საავადმყოფოში, სადაც სადიაგნოსტიკოდ მიიყვანეს? ამ კითხვაზე პასუხს პროტოკოლის მოშველებით პასუხობს კლინიკის დირექტორი ლევან რატიანი. გაირკვა, რომ საკითხს რეგულირების სააგენტოდ შეისწავლის. ჩვენ ვალდებულება არ დაგვაჩნდა, რომ პაციენტი მიიღოს მიღება პოფილებაში, გავსინჯო და ასე და ასე. ეს ხდება ექიმის მომარხით, როგორც ვიცი, ეს როგორ უნდა იყოს სტაბილური შემოსვლისა და ჩივილის უთქვის უკვარსო, რომ კვეცი გამოხატული არ ქონდა, თორე აუცილებლად ეთქოდა, მაგრამ რო ეთქვა აუცილებლად, ყურადღებას მიაქცეთენ აუცილებლად. ყველა დეტალს, რომელიც ამ შემთხვევას უკავშირდება, სამინისტრო შეისწავლის, მათ შორის გამოძახების სიზუსტეს, ანუ გამოძახების თარიღს, ასევე დროს და იმას, თუ რამდენად სწრაფად მოხდა რეაგირება. დაგვიანებული რო იყო, ეგ სწორი თქვა, მაგრამ დაგვიანება ჩვენ მხრიდან რო იყო, ეგ უკვე არასწორი იყო. ოჯახს არ სჯერა, რომ ჯანდაცვის სამინისტრო მათი შვილის გარდაცვალების საქმეს ობიექტურად გამოიკვლევს. ისინი სისტემის გაუმართაობაზე მიანიშნებენ და იხსენებენ, როგორ სთხოვდნენ ექიმები გავლენიანი ნაცნობების მოძიებას ჰოსპიტალში ადგილის მისაღებად. ჯანდაცვა გარია ფაქტობრივად. ოთის და ალბათ ესე იქნებოდა მითხრეს კიდეც ესე, ვინმე თვლავს ნაცნობია. პირდაპირ თქვეს. პირდაპირ გითხრეს, იმიტომ არაფერი არ გამოდის ხო ხედავ. უხსნიდით, რომ ესეთი თამდევი დაავადება ქონდა, რომ ძალიან სუსტი იმუნიტეტის ბავშვი იყო, რაღაცა შეიძლება და ნებისმიერ დროს რაღაცა გართულებოდა. ვეხვეწებოდი უბრალოდ, ვეხვეწებოდი. მაგათი სისტემის ბრალია ყველაფერი, აბობისი ბრალია. მომხდარზე დამატებითი განმარტება გააკეთა ჯანდაცვის მინისტრმა. ტიკარაძის განმარტებით საკითხს რეგულირების სააგენტოში შექმნილი სპეციალური ჯგუფი შეისწავლის. პირველი ზარიდან ბოლო წერტილამდე ეს კვლევა დაწყებული არის, ყველა დოკუმენტაცია უკვე არის აკრეფილი. ლაკმუსის ქაღალდი აღმოჩნდა ჯანდაცვის ექსპერტებისთვის 19 წლის გოგოს დაგვიანებული რეაგირების გამო გარდაცვალება. ისინი მართვის პრობლემაზე მიანიშნებენ და სამინისტროს რისკჯგუფის პაციენტების ცალკე მონიტორინგის სისტემის ამოქმედებას თავაზობენ. აქ არის მონიტორინგის პრობლემა, რამდენად ესეთი პაციენტები, რომელსაც სხვადასხვა ქრონიკული მდგომარეობა, სხვადასხვა ქრონიკული დაავადება თუ ჩივილები თუ ასე შემდეგ, სტატუსი რამდენად არიან მეთვალყურების ქვეშ. უნდა მოხდეს მათი რეგისტრაცია ყველასი. ეს არის საუკეთესო ილუსტრაცია ყველა პრობლემის დაწყებული პაციენტის ინფორმირებიდან, დამთავრებული პირველადი რგოლის, შემდეგ ჰოსპიტალიზაციის და ჰოსპიტალური სისტემის.
რაც ჯანდაცვის სისტემა უნდა იყოს. ამ ადამიანის ახალგაზრდა ქალბატონის გარდაცვალებამ გვაჩვენა, რომ ჩვენ ჯანდაცვის სისტემა არ მოქვს. უკვე მეორე დღეა გვესმის, რომ სამინისტრო საკითხს სწავლობს და პასუხისმგებელ პირებსაც მოუწევთ კითხვებზე პასუხის გაცემა. თუმცა არავის უთქვამს, რას აპირებს სამინისტრო იმ სისტემური ხარვეზების აღმოსაფხვრელად, რომლის არაეფექტურობის გამოც ახალგაზრდა პაციენტები იღუპებიან.